կանոնի արգավանդելուց։ Իսկ այն ամբողջ կանչուրալուբիս պրոբլեմա նացիոնալուր մոձրաուբաս։ Ագերարի ճամանացալին ֆիզիկური պիրեպիս, ռոմլեպիս դապիքսիրեբուլի արիան, ռոգորս նացիոնալուր մոձրաուբիս չեմ ծիրվելևի, տանխեպիս կազամգտելևի, ամխաղթար միդիան Սարչորս կանչուրալուս արոմատգենլեպիս տա, մեդիա սաշվելեպիս արոմատգենլեպիս տա, ես խաղթի կաղոցեպուլ էր ասկապարագովտոցի ատասիլարիս, արդտարգինախիան, տելիցնեց գանմալուվաց շողորշի եղծիրավդիտ, մատտոլ կանչիս Սաբանք օպերացիա թու ունաղ դվանգարիս սորևը պանտիս դետալուրա դիխոս ծնոբիլ։ Ես արի էրդի ծղեմա ռեկոմենդացի էվիս, ռոմելից գրեկոմ շեի մուշավա, դա որիատաս հատիցլիս բորոդան խելիսուպլեպիստույս է Այ ակ խելիսուպլեբամ արդլաց էրիոզում տրագետի աշտ ճավարդա, խելիսուպլեբամ պիրվել դղեպշի, ու սերիոզում ես չեցնում է բիդա ուշարում ես ացախլա դարձուն է բուլիվար նանոբեն, ես իկո մոկալակիովիս ճամորդվեմա, իմ իմ գզիտ տա իմ սաշորին դապճարվում։ Այդ դարձում դարձում է մոտիամազեն ավիլապարակեմ։ Եմիտորով, Սոպլիոշի առավիս ար էսմիս, ռոգոր շեիցլեպա պուլիս, կատետրեպիս, ստելոբիս, ախկվետիս զոմայիխոս, օպիցիալ ուրատ էրտի բանկիդան մեոր է բանկշի նաղդի պուլիս գադատանա, ռոդեսած սամ նաղդի պուլիս գամցեմի ծնովիլի է, մի մղեմի բանկի ծնովիլի է, դա պելապերի ծնովիլի է, ես ուբրավոտ իմ խելա Ամպիրվել չեմ երարի, ձալիան բևրի սխոյպիսի է պասել բա, ամպիրվել չեմ երարի, ձալիան բևրի սխոյպիսի է պասել բա, ամպիրվել չեմ երարի, ձալիան բևրի սխոյպիսի է պասել բա, Դա դայիցպես ուկ է սխվակ զեպիտան սխադասխա մեկանիզմը միս ամուշավեպա, ռատքմանունդա բիծին է Եվանիշվիլիս սացին առամդեկոտ, կոնկրետ ուլատ։ Իմի տորով ավխալս, արձ մոնիտորինգիս գամկացրեմ 800-ամդե յուրդիլու պիրիզգան մի իղոդ ապինանսեմա։ Կարդուլի առասամթարով որգանիսացի էբի, մատ ուսուամներն ամսակիտքիսոմ, ամսակիտքի սաճիրուա մետի ռեգուլացիա, կերծոտ ռամի մարդուլեպիտ, իմի մարդուլեպիտրոմ, շվիտիվե կոմպանիամ գադարիցխոս ասասի ատասի նոմելիմ է պարտիի սանգարիսը։ Դա ես իկո սորետ, ես իկո սորետ, այդ ուրդի ատակավշիվ ուլար է, ակ սորետ համազեր իկո սավուբարի։ Հով ամը նացել չի գավան ջոբեսոտ, պոլիտիկուրի պարտի Սատաց խոյլա յուրդուլ պիրը սակձալված է առար սավուբարիք, սավուբարի է ռելիգի ուրդա ծալքյոլ սխա պիրը յուրդուլ պիրը սակձալված է։ Մողագրովա սխադասխա կեղնիս կարոնդելուվաշի, թուքի սատ մեր ամեր շեզ գուդվայիք, Վիս հա պրոբլեմա սուքնիս։ Մոգլետ զանդետ կերից շենտեք բատոմ պավլեսած տա ուսատքիք, Թույթող խելիսուպլեմաս ռողուքնիս պրոբլեմաս մետախմաբիտ կարա ամաշի։ Գադավիդ է թվագնացել չի, վիս հա պրոբլեմաս ուքնիս, իրու էլ դամ թավարի, պոլիտիկուրի պարտիեպիս դա պինասեպիս նացել չի, թավարի պրոբլեմաս ակարտոլոսի, արիս իս ռոմ, խելիսուպլեմա, ռեպրեսիվլի մանկանիս գամո� դատ էր որեպաս, մատույս ակրձալուաս իմիս ապոլիկում պարտիերպտան կոնոդատ պինասուրի ուրդիերթովա, դա ամիտ գադիոդա պոնս,
Septembrie, domare obitat, mat condat aseti surati, kada hedes, gad mohedes, opozițiuri plangi, maticui, da sustebulia, business, a controlebin, bolom de, sa finanso controli smeșovit, procuraturi smeșovit, a spa araformul gzebi smeșovit, dar nu tot, zahsnilia imit ikit, rom gaina vardon am mindorze. Dres ce e knat problema, dar am problemi, smo sa goreblat, ce mu octes ca un proiect. Aha, am problemi, smo sa goreblat, sa cutari tavis dazgovis, ra mecanisme biact. Შემოვებული თუ გადანახული მე მაქვს ეჭვი ჯერ არ ვისაუბრებ ფაქტებითვის საუბრებ როცა ეს ფაქტები იქნება მაგრამ თავისთვის ამ პრობლემის მოგვარების გზები აქვთ უბრალოდ რა შეასაქმე მთელი ეს სისტემა მონიტორინგი თავისი კონტროლის პალატით პროკურატურით ფინანსური ორგანოებით ასე შემდეგ რა თქმა უნდა მიმართული იქნება ოპოზიციური პარტიების წინააღმდეგ თავად ხელფეხი ისევე გონიათ რო კანონს და ისევე როგორც დღემდე არ ღვევდნენ ისე როგორც დღემდე არ ღვევდნენ, მაგრამ დარღვევის არსი რაშია. მათი მხრიდან იმაზე ზეწოლა, რომ ბიზნესმენმა, რომელმაც იმ 377 კომპანიის ფლობელმა, რომელმაც 2008 წლის საპრეზიდენტო არჩევნებში ნაცმოძრაობას გადაურიცხეს კომპანიის ფული 80,000, 100,000 და ასე შემდეგ, რა გზებით და საშუალებებით ტერორით და დაწოლით. ახლა იმავე კომპანიების ფლობელებს Companiile angarișite care au, pirați angarișite care dau riscuri, pentru că avem tân. Mitane, ce tahme barom, ma trujani sta șlatski gamuicuia. Im se tahme bis RTT punctii, oram de tac mahsovs rom, juridul pirebis, tapizicul pirebis, zedazvari, unda Fizicul pirebis nacăși, gaun magebari, ca la șef. Juridul pirebis nacăși, gaun magebari. Juridul pirebis nacăși, gaun magebari. Dar ce tahmeba, opoziții simnați, ultan, romele, bit, colegii psatski, tașorden, mizgamorom, contuiz, am ce tahmeba za helimoe țărat. Rodinile s-a chitat dacă aș fi. Nu s-a obrut imaze, rom s-a arșit un codex în Marteva și raga certi ce tahmeba ar se bubda, dar șemdec ahali. S-a chitit samo i cerat atul meu, SNR, tu ne-ți paravin, toate se areco. Iulisi stă și rodesat, cred că o să-i sabolo, șefa se vei bigam o când. Cer, să-i dăm gare, poți să-i dăm gare, poți să-i dăm gare, poți să-i dăm gare, poți să-i dăm gare, Maciori, sarcini nu da finanțează asta dacă așa e bine. Mă ori grupii romenii sunt șobda. Greco să am recomandat să romenii țară se justiție să amintesc și ei sunt șobda țalke, dar și să vă amintesc mati mușobs, ca dacă te arhte put. Achidă la un dinar. Achidă la un dinar, sau ubar, ima zero, sarcini nu codex, scoana meze și tapte, dar și am de moi gon să halte. Am să ghițlat piroba. Am să ghițlat dacă așa e bine. Inițiere băruța mohteva, iar ca zonul din Sfântul Comisie și Atfondă, da, spun felul de. Magam inițiere băruța mohteva, și am de parte e pșolis. Ide o vertel cu ecneba, ce după am tema asta în Marteva. Sule bara țari, am șeta hrăba să dați, am odgăli proiect șolis. Are să le înmarte. Fizicul pe ăștia în Marteva și Da, finanțează, urmă că deba, este Eurocurs, este Hoșetah, mai bine să-l ții, iurdul pe ăștia în Marteva și da, finanțează, supleba, izgudeba,
Martiu Mizazis Camu, Israzis, Papindavit Saugrubdaru, Urdul Pirebis, Hridan, Tapina Sebo, Aris Kurdi Saulis Sašolebo, Ager, Amdeni Urdul Pirebota, Hočos, Im Šepa Sebaš, Romelis Patuna David Marsen, Transparency International, Aketeb Dašavos, Ikat Saubarja, TGT, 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 Sami, SC, Kanonis Tanahmat, S, Dasa Šuebijao, Eseria în șefa se vași, magram, miguașnero, arăt sorile, dar program ciul ale unde ai fost. Patun David, sau zis, e șefa se vași, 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 Sabzolo, Mokmedove, Biseskalacija, Mohteda, Gadaizarda, Mohteda, Ai, ce-i? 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 Ce-
Daicho, pacto maștabiani, sau mari mocuri, Coaliția roșie Republicul Partiei și nu e că ți-am dat mașina când am spus că am dat mașina. Gismendit, cu un spral de băsus, mendit, romelit, ce am toalet, pizine, eu nici nu l-am imat ulebit, esaris, nu, se tutan, cu un tuis armusat, oni, da, rasa surul, mi si damuk ide buleba, gargoul, pretenzie, bimis, finanse, tutan, da, ca și rebit, a nu, nici n-a stuarat, cu un es damuk ide buleba, imas rom, pizine, eu nici nu l-am aris, samizne, arasam teri, gargoul, zulat, romelit, unda, nu, ganat gurdesarul, cu magram, romusat, unda, evizolot, cu la metodit. Tkueni patosi adasturebs ustad imeichobs romelic arsebobs rom ais finansebis shezgudva es garkouli ghonizebebi da rat momol sheileba chatardes zustadats politikuri metokis gasanadgureblat kheba gamoqenebuli es momol arali artserti ghonizeba aralis romelime konkretuli politikuri metokis gasanadgureba gamoqenebuli ubrod ertsamize tu takhtebit rom politikur partiashi finansebi unda iqos kamtsurvale Ce va da? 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 Ce va da?
Vins, dacă au și rebuliari rusetat, visați finanțebia cruseci și asta m-am visat, e sari, am șept hoși, bizina Ivanișului, tot că n-am izgamu a chetet, mase accent. Kibatono, esea, n-am duilat, imitor, rusul i capital, rusul i puli, politica și cea de buli. Cu el azem zime și de gebi cei de vădat sul de sam cocne suis, a chetet n-am om din arierul, patun dau cei de vragas termin de are seamă, dar am oiețo. Magam, a chetet n-am om din arierul, meu picropon, politicul partie și mismier, eseti titis kneva, are, miu gebeli, Roți ați zis, igive ganța de vepși, dați-mi o axene, să ați zic o concretură, Leo Berzen și Ultan, dacă o șerbi, cum spune eu, igive e copac de epne, dacă o șerbi, aba e hamit care tu inga finanțe. Esi cop, ești da bine, șeta oazel, vis cap, surulilor, vihido, tu ai nipartii. Am proces, pune vreo ese, verda o acuși de pito, rusul e pulis, ese ca un proces. Verda o acuși de pito, nu pot. Imas niște nostru, canon este în Ahmad, coela ta este finanțe, unde ai fost cam ciurul. Am ajuns să-l numesc. Canon de blobă? Am ajuns să-l numesc. Sori, da, mi-am gândit, a ce e drăguț, mi-am informații, ma ce e simasne dacă o șirebi. Rogoriaris, Ivan Șulis, ca o șirebi, creăm tanda, impina se ptă, rad surse ce are. Homararis, sim, zeuali, impina se bis, romelic masa cu surse ce. Amitom homararis, mi se hoela ganshade. Tați rebuli imitom, NATO araris, la cartolo și uahloes, momavalși. Amitom de câteva gagar se nept, medvedevic ganshade, baro, cuen și eu a ceret, NATO ca gapartoi, ba, sa cartolo și omit. Ეს არის განცხადება. როდეს არა, კი არ უთანხმებიან, ეუბნებიან ამას და ეს იმეორებს. ახლა გააკლია პუტინს რომ შეუთანხმებიან. ამ პირდაპირ დავალებებს იღებს. პირდაპირ დავალებებს ეს ჩემი შეფასება არის. როდესაც ადამიანი საუბრობს რომ აღარ აინტერესებს ამერიკის და ევროპის მხრიდან რუსეთზე დიპლომატიური ზეწოლა იმისათვის რომ ოკუპირებულ ტერიტორიებთან დაკავშირებით ზრები იყოს. როდესაც ფაქტიურად ამბობს რომ მე აღარ მაინტერესებს აფხაზეთი და ოსეთი. Როდესაც ის ამბობს, რომ ჩვენ არ უნდა ვესაუბროთ რუსეთს, ხარე არის აფხაზეთი და ოსეთი, ნუ რას უკაცრავად. არანაირი მხარე აფხაზეთი და ოსეთი არ არის. ამ კონფლიქტის მხარე არის რუსეთი და შესაბამისად, რამდენჯერაც არ უნდა მოგვიწიოს ამ სიტყვის თქმა და შეიძლება ვიღაცას ეს აღიზიადოს. დიახ, რუსეთი არის ჩვენი მთავარი მტერი და რუსეთი არის მთავარი ოკუპანტი, ერთადერთი ოკუპანტი. თუ არ ვსვები, ახლა ევროპის მასშტაბით სხვა ოკუპირებულ ტერიტორიებზე არის სხვადასხვა ოკუპანტი საქართველოს არის რუსეთი, შესაბამისად ნებისმიერი ისეთი განცხადებები, რომელიც უკავშირდება დიდ ფინანსებს, რომელიც რუსეთში არის. Და იმავდროულად თანხვედრა ამის ხდება შემდეგ, რომ ალასანი აიცვლის პოზიციას, რესპუბლიკელები იმედია დააფიქსირებენ თავის პოზიციას სამ საკითხთან დაკავშირებით. ეს ყველაფერი ბუნებრივი ეჭვების აღძვრელი არის. Კარგი, და თქვენ ყველა ღონეს იხმართ, რომ მოკლედ ამ ადამიანმა თავისი გავლენები ვერ განაგრძო. Ჩვენ ყველა ღონეს იხმართ იმისათვის, რომ კრემს არ კონდეს საშუალება მძევლად ჩაიგდოს რომელიმე ქართველი მილიარდერი და მისი მეშვეობა. ბატონ პავლე, უკაცრავად. გეტყვით რას ნიშნავს? მარტივად გეკითხა და მარტივად მიყარდა. მარტივად ეს ნიშნავს. Ივანიშვილი ქნის პოლიტიკურ ძალას. ეს ნიშნავს, რომ თქვენ მიმართავთ ყველა ღონეს, რათა მან ის არ იყოს გავლენიანი პოლიტიკური ძალა? არა, არაფერშუაში არ არის. აბა რა, რას გავლენა არაფერშუაში? მე ძეულად ჩაგდება რას ნიშნავს მაგას ახსნა. როდესაც ამ ადამიანს რამოდენიმე მილიარდი აქვს რუსეთში, სადაც ასევე შეიძლება დაიბარონ და უთხრან რომ კარგად ზანდებოდე შენ აქ ბიზნესი აღარ აკეთებ. Tu ის ამის გამო პოლიტიკურ განცხადებებს აკეთებს. ჩვენ ამას ვაკვირდებით, ხო? მისი განცხადება, რომ არა, ნატოში არ შევალ, ეს არის პუტინისთვის გაგზავნილი. მისი განცხადება, რომ ომი საქართველომ დაიწყო, ეს არის რუსეთში გაგზავნილი. მისი განცხადება, რომ მე არ მაინტერესებს რუსეთი და მხარეება თუნდა ვაღიაროთ აფხაზეთი და ოსეთი, არ არის აფხაზეთი და ცხინვალის რეგიონი კონფლიქტის ხარე. თქვენ ხშირად გიწევთ ხოლმე ბოლო პერიოდში განმარტებების გაკეთება თქვენი ახალი პარტნიორის გამო, თუნდაც იმ განცხადებებთან დაკავშირებით, რომლებიც ეხება ვთქვათ ნატოს, რუსეთს, აფხაზეთს და ასე შემდეგ. ბოლო პერიოდის ბოლო განცხადებებზე რა სიტყვით, რომელსაც ხელისუფლებამ ჯერ ერთი მე განმარტებებით არ ვარ დაკავებული, მე პირველ რიგში საკუთარ პოზიციას გამოვხატავ ხოლმე, როდესაც მეკითხებიან რომ პარტნიორები რას ამბობენ, თუ კითხვა ჩემთან არის, მეც ვამბობ რას ამბობენ პარტნიორები. Პირველი ის რომ საქართველოს უნდა გადავარჩინოთ რუსეთისგან, ანუ თავარი მტრისგან. ეს არის აბსოლუტურად სწორი თეზა. იმიტომ რომ დღევანდელი მდგომარეობით ძალიან რთული ამაზე რაიმე სერიოზული გამათი რუსეთი არის თუ არა საქართველოს მტერი. სახეზეა ძალიან ბევრი რამ ისტორიულადაც და დღევანდელობაშიც.
Sakit Kimisha Safe Brogorunda Gadavar Chinot, Sakartulo, Rusetiskan, Okupatsiskan, Tashi Sazlo, Shemdomi Agresiviska, Amazela Parak Erti, Tameore, Shevaz Lotwara Aguetsilevina Tavitan, Isuga Durebar, Sakartulo, Orieta Swatsil, Sagustoshi Datos, Amazia Kido Saubar. Pesame, NATO Strache Echeba, NATO Stanakav Shirebit. Republicul Partiei poziție vi, i-o snobili, dacă am o cuvânt nebuli, mașini, rodesați, da, agarceau pe istorie, smeori, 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 NATO stand dacă am și rebus a chithebze. Respublicul Partia Salasanias, Ivanișvils, Schrameger, Peurat Gilze, Ax NATO am și MDG. NATO are o alternativă, usaptuie biscolga sa cartuelostis. NATO și integrația și severogorce euro ca și rșidam, avem Americii surtiertoba, Americii șertebul statelor urtiertoba, are kvetanis priorități. Esa Ax NATO am izalian beurget. Și MDG. Rusetan, urtiertoba bisdalageba, are ASV sa cartuelos priorități. Esteza, Sakartvelos Khelisuflebis Tsaromadgenebs, araertkhel aks natkomi, 2004-ში, 5-ში, 8-ში, omis shemdgom periodshi, 9-ში da 11-ში da dresats. Sakartvelos Khelisufleba, is Khelisufleba, romelmats bolo-bolo, samtsukharo zalyan didi dagvianebit, uari tkva deseteze, sadats Sakartvelo qavda zalyan didi khani, 2003 tsels Shevardnadze Khelisuflebis shetsulis shemde, katsma aretsis rato da ristvis, soret deseteshi da soret Rusettan, Rusetis martul საერთაშორისო ორგანიზაციაში, საქართველოს ხელისუფლება, რომელმაც ძალიან დიდი დაგვიანებით განაცხადა უარი ძალისმიერი გზით ამ საკითხების მოგვარებაზე, ორივე მიმართულებით ცინვალის და სოხუმის, დაიღო ვალდებულება, რომ რაც არ უნდა მოხდეს, მე იქით აღარ ვისვრი. მაშინ როდესაც დაუშვა ტრაგიკული შეცდომა, სწორედ იმიტომ, რომ ომი საქართველოს წინააღმდეგ რუსეთს დაწყებული ჰქონდა ამ კონკრეტულ ისტორიულ ეპოქაში და ამ კონკრეტული მიმართულებით, 20 წლით ადრე, ეს ომი გრძელდებოდა. Tundat ce mi-a tovrom, este cu saierta și ori s-au regulile bisperoși mocțeului, dacă e conflicti. Romel s-a scăpat de saierta și ori s-au dancuri oblebi, romel s-a scăpat de șetah mebebi. Rom, rogorunda, daie cu atfare, sragața garcleului, gadabgile bis regimii, da se șemne, da se șemne. Oriata zvațlis, bucaresti, samidze. Oriata zvațlis, bucaresti, istoria aluna mă opa, imitor, eshalhi, ahla. Ro aprialeps, ragața amoglegil, citateps, da brazdeps, imaginul, tu tot NATO unda, da, mei NATO arminda. Robizina Ivanișvili, ocupante bis, Sakartvelodan gașoeba, arunda. Esari, tuili. Bizina Ivanișvili, ambob, simas, ro hijinit. Cocoiti, pandaraste, zgavsit, acție bit, Putini pandaraste, da se șemdec. Verana e ocupant, șuen Sakartvelodan, vergavi cuant. Bizina Ivanișvili, ambob, Mes procesul unda moguarde sa erta shoriso, tana megobrobastan erta. Teli sa erta shoriso megobroba. Teli sa erta shoriso tana megobroba. Teli am tlebis ganmalobashi. Veubnebarom, elaparaket abkhazebs da osebs. Nu aktsevt mat mtlianat da bolonde rusebis mdzevlat. Dautovet mat shansi tkventan urtiertobis. Ratkma unda unda davlaparakebodit am khalks. Bagapshis pirveli saprezidento archevnebshi. Bagapshis tsarmateba vin ganapiroba. Galelma Kartvelebma. Galel Kartvelebs amis taobaze, vin misa, ase vtkvat, rekomendatsia da vin urchia ro es gaeketebina. Mere Saakashvili obraulot rogor chvevia kho neraskpili ver daachira da ertpirashi gamoatskhada es ambave. Ese igi chven khonia ragatsa urtiertoba da interesebi am territoriaze. Shemdegi rats shekhveba dafinansebas tan dakavshirebit tu sheileba. Are ჯერ აფხაზურ და ოსურ მხარეებთან დაკავშირებით, კონფლიქტის მხარეებისთან და აღიარებასთან დაკავშირებით, ხელისუფლების წარმომადგენლები ამბობენ, რომ ზუსტად ეს მოთხოვნები აქვს ხოლმე რუსეთს, სხვა ჟენევის მოლაპარაკებებზე თუ სხვადასხვა ფორმატებში, რომ აღიარონ კონფლიქტის მხარეებს აფხაზები. რუსები ამაზე ლაპარაკობენ, ნინო, ესო დამოუკიდებელი სახელმწიფოები არიანო და მათთან ლაპარაკეთ როგორც დამოუკიდებელ სახელმწიფოებთან. რუსები ამას აპოვებენ ამ ამბავს. Da, vin cu aceasta. Ani vor să ambele respublicile bădane la sani. Are graus ras nișnaus, halco. Ruse bi ambele ruese ni are damo uki de beli. Să chem cei puie bidea camata ni la paracet. Te meu ambele ban bizi ni ambele sani la alasani ambele sro. Damo uki de beli să chem cei puie bidea ni la paracet. Problema imașia. Rom, Sakartvelos Khelisuflebam, martlats,
privatizația gauge tam cu Hanas. S-a cartelos fel și supleba. Business tu al sa zăsitați, politicul tu al sa zăsitați. Deci privatizația unde dar copilul cu uvado. Imitor, mati proiecte, ertim hriu, modernizația ce o debuli, la sa ceza hieru, sa hem ci posu așe neptu, si ne-am duleși, verți certi instituții verda a penes pe se, verți cu acest teritoriu în tlianul ce i naciunez, verți NATO și ce vedit, verți economica a ordinda, verți socialul ispero ga morsorda. Ahlat, bologui cu reben, ce ni mocala chebi, mati umbraule suba, sigara bis zvarsko emotare. Anu, es cu la peri, mi angri, mo agria, tu sama se ceza hies modernizația. Am heli supleba scaus, sore, tue obași. Es cu Da, bizina Ivanishvili, soret, politicul partiei, da, partenerul este chiar weekend, stiți, sogor, spatom, Paulus, sursot, armoacino, se spune la peri. Diahat, heli supleba, suknev, stiți. Da, maș, bizina Ivanishvili, are marto. Sakartvelos, mosahleobi, umbraule soba. Pirvelive, ce s-a zleblo, bi, șem tvoiași. Rasat, scuia, tau supalele, s-a martelian, iar ce nu. E sa arikneba, tu e ni nebarat, cum unda. Pagram, ikneb, ti zulebul, ești cea atarot. Da, ga nahept. O bizina Ivanishvili, chiar gikneb, stiți. Sakartvelos mosakhleobis umravlesoba giknev tits da geugnebat megobrebo 8 წელი 9 წელი ქონდათ ეს ქვეყანა იმისთვის რომ ან აგეშენებინათ ან დაგენგრიათ თქვენ აიშენეთ საკუთარი კეთილდღეობა დაივიწყეთ საქართველოს მოსახლეობა პროპაგანდისტული მანქანით ცდილობთ წარმოაჩინოთ რომ ყველაფერი კარგად არის ამ ქვეყანაში მედიის უსერიოზულესი ნაწილი ტელემედიის არის სულად ქვეს კონტროლ ქვეს ბიზნესი არის სულად ქვეს კონტროლ ქვეს ამისგან ეს ქვეყანა დიახაც უნდა გათავისუფლდეს ვისით და რისით სწორედ პოლიტიკური პარტიებით რესპუბლიკელები ვართა ვიქნებით იმ ჯგუფში და იმ ავანგარდში საიდანაც საქართველოს მოსახლეობას ელიშველა შვება და ფინანსებთან დაკავშირებით კიდევე მეორე რუსეთზე აპელირებენ აი ხალხს რაც ეხება დაფინანსებას კიდევ მეორე ამ ტიპის შერჩევითი დამოკიდებულება რომ კანონების მიღება როცა ვიღაც ადამიანმა პოზიცია სხვანაირი დააფიქსირა მანამდე ბიძინა ივანიშვილს ვინმე აუკრძალა პოლიტიკაში შემოსვლა ერთი წლის რაც შეიძლებაოდა პოლიტიკაში შემოსულიყო მანამდე მათ ეგონათ ჰქონდათ გარანტია რომ ეს კაცი ჩვენ გავანეიტრალეთ დავარწმუნეთ რომ უნდა წავიდეს ქვეყნიდან მას შემდეგ რაც შეუწყვიტა მათ დახმარება კანონებს ასე ვიღებთ რო ერთმა ადამიანმა ეს მოიდომა. კახა ბენდუკიძეს, კახა ბენდუკიძეს სათქონდა ნაშოვნი ფული. როცა ჩამოვიდა საქართველოში. საგარეო საქმეთა მინისტრად ყავდათ კაცი, რომელიც იმავდროულად იყო რუსეთის მოქალაქე. თავარი ტრის და საფრთხის მოქალაქე. თქვენ საქართველოს კომპანიების, სტრატეგიული კომპანიების სერიოზული ნაწილი გადაეცით რუსეთის სახელმწიფო საკუთრებაში არსებულ კომპანიას. Vinme, rusul s-a pus să nu adresa, da, ușor o tis halt chiar nu știu să-și trăiește. Vadlo, Cam o hată, opoziția urgant, scobasa, încaciteva șansi roma, finanțe, opoziția, mașinul e... Martiuat, rotcot, așa e să avem pasiune, nu de simitor. Și el urat, e sadam el, politica și ea. Partea bismă și obi, tu tau si, ahal modro, bismă și obi, romenica, am și olopac. Am tot. Ara lui Sartmonda, și zgud, are cineva, mă sunt dacă aș fi avut rom, au căpnit o cala creia tu, ragat, scoapormit, utero, utanat, zos, acaul partea, spui, o să mă înțeleg, kibat, magam, canon, nu, ăla susține cineva canon. Mi-o hedo, demisatul, am de nier, fulia, madam. Ac 3 miliarde de ruseci, da, zeuali are sa im rusului pulis, tu ac ramudini mi-a tasis, ac ar trebui să-i dau un darum, i-i gospodă ce le-o va în politică. Și asta va fi sa. Mi-a cum inda ubrot, im sa kit hebze ca mama hulu, urat hebze ca mama zet sa ubrot, dar tu dau ce sa daru, schoagoara ta e na hebinda, is praze bilat sa bizina Ivanishvili ca gajeta. Tia, ma tu dau, n-am dus la te seari, rodesat rusebi. Europul structurăpși, Ibrzuian, Ibrzuian, Matuis, Sasiketo, Raime, Chanat, Remain, Smiego. Pirul de aici, Ibrzuian, Ibrzuian, Atkmevido, Chuan, European Colleg, Fronicitra, NATO, Dashor, Damhas. Și am dus și NATO, Dashor, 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 Damaze, Rasmussen, Iaget, Scanscadevesa. Bizna Ivan și Maram, de aici, Aram, de aici, Paracos, Dashor, Dau, Tavar, Iaris, NATO, Selce, dispoziția Rogoria, am să-l dau și eu. Da, Rogoria, Iaris, Rasmussen, dispoziția.
ერთი ადამიანი გვიმტკიცებს, რომ დავშორდით მეორე სხვები, რომლებიც რეალურად იღებენ იქ გადაწყვეტილებას, ამბობენ, რომ პირიქით, ყველაზე ახლოს ერთად უკაცრავად თავს. რატო პავლე, იქით რა მაინტერესებს? რა, რა, რა თქვა, რომ ნატო არ გვინდა, ის ამბობს მართლაც, რომ ნატო უალტერნატივოა. როცა ადამიანი ამბობს, რომ ნატო უალტერნატივოა, ოღონდ იქნება 30 წლის მერე, ის რეალურად ამბობს, რომ ნატო იქნება მაშინ, როცა მე არ ვიქნები. ანუ რეალურად თავის ხელმძღვანელებს, ასე ვთქვათ, კრემში უძავს პარტიას. არის გაწყობილი საქართველოს შარტებთან დაკავშირებით. მე არ ვაპირებ ნატოსთან დაკავშირებით რაღაც ფაქტს. უფრო მეტი. თქვენ იცით მათი შიფროგრამები. არა, რა შიფროგრამა უნდა, ქალბატონი, ტექსტი ხო გაქვთ? აი, წაიქით, შავით ტექსტზე წერია. მე არ ვაპირებ ევროპას და ამერიკას. მე არ არის თლათ. უკეთ თავს. შავით ტექსტზე წერია. მე არ ვაპირებ ევროპას და ამერიკას მუდმივად უკიჟინო, რომ საქართველოს ტერიტორია არის ოკუპირებული. ეს არ თქვა ბიზნესმენებს. არა, თუმცა კონტექსტი შესაძლოა აქ სხვა იყოს. ეს არ არის ის, რაც უნდა დღეს რუსეთის ხელისუფლებას. ეს არ მას ერთ-ერთი რაც პრობლემაა, ის რომ შენ წაიგით. დავასრულებ თუ შენ. რა ვიცი, აი სხვა კონტექსტია. არა, აქ სხვა კონტექსტია, ბატონო პავლე, აქ სხვა კონტექსტია. აი მაგათაც ბოლოში წერია, რომ ხელისუფლება თავის სტრატეგიით საქართველოს საზოგადოებაში დასავლელი მოკავშირეების დისკრედიტაციასაც ახდენს და პასუხისმგებლობას მათაკისრებსო. ანუ ისინი ვერ გაიყვანენ რუსეთს აქედან. გასაგებია, ანუ მაგათაც საუბარია, დიპლომატიური არაღი საერთოდ აღარ გამოვიყენოთ, თქვაც. არ მაინტერესებს ესე, არ ვაპირებ უკიჟინო ამერიკას და ევროპას. და შესაბამ როგორ უნდა დაალაგოს ურთიერთობები, რაც მოვიდა მას შემდეგ ამ უკაცრავად. ის მისი გადასაწყვეტია, როცა მოვა, ხო? თქვენ წინას რატო უნდა მიმკითხავთ დღეს ამაზე? მაგით რაც ხდება? არ უნდა მიმკითხავთ, რა ხდება? რა ხდება? ადამიანმა თქვა. თქვენ როგორ დაალაგეთ? ის ოფიციალურად არ გიკითხება. ბოდიში თქვა, ხელისუფლება როგორ დაალაგეს? ეს ტექსტი აქ ყოველას ნანახი უკვე. ეს ტექსტი არის მედია სივრცეშიც გაშუქებული, ეს არის ინტერნეტშიც, ნებისმიერ შეუძლება. როდესაც ადამიანები ამბობს, მე არ ვაპირებ ევროპას და ამერიკას ყოველ წამს ვათქმევინო, რომ საქართველოს ტერიტორიები არის ოკუპირებული. ეს წერია ნიმა და არა, ეს არ წერია. რა ვიცი, აი, მაშინ ვადონდა. დაავადლებ, კი ბატონო, შეიძლება დაავადდეთ, ისიეთ ნაკლები, მაგრამ არ წერია, ასეშა, არ ვაპირებ უკიჟინო ამერიკას და ევროპას. რო ოკუპირებული საქართველოს ტერიტორიები არა, არა, ასე არ წერია, ბატონო პავლე, რომ დაავადდეთ, დაავადდეთ რუსეთი ოკუპირებული. ეს ისე ხენ არ გიძლია, მე დაიკითხე. არავით თეთრზე არ წერია, ასე მე თქვი. არა, ბატონო. კიდაც მაშინ წაიკითხე რამაცაც და მე ცოტა სხვანაირად გავიგე ეს ყველაფერი. მე არ ვაპირებ ხელისუფლებაში მოსვლის შემთხვევაში არ ვაპირებ ყოველდღურად უკიჟინო არ გამაწყვეტინო ძალიან ხოთ აშშს და ევროკავშირს დაუყოვნებლივ გააძევოს რუსეთი ოკუპირებული რეგიონებიდან უკაცრავად გავაგრძელებ და ამით პრობლემის მოგვარებაზე მუშაობის ილუზია შევუქმნა ხალხს ხელისუფლება თავისი სტრატეგიით საქართველოს საზოგადოებაში დასავლელი მოკავშირების დისკრედიტაციასაც ახდენს თელ პასუხისგებლობას მათ აკისრებს თავად კი მუშტების ქნევის გარდა არაფერს აკეთებს ეს არის თუ არა რამე სხვა არ ვაპირებ რომ უკიჟინო როცა მოვალ ხელისუფლებაში ხო ესე ასე ინტერვიუდან არ ვაპირებ რომ უკიჟინო ამერიკას და ევროპას რომ საქართველოს ტერიტორიები ოკუპირებულია და ეს უთხარით რუსეთს და გააძევეთ საქართველოს წერია თუ არა ახლა ვკითხულობ პარტიულ საზოგადოებას ძალიან თქო კიდე მომისმინოთ მოდით ახლა მთელი ინტერვიუს ნუ წაიკითხეთ არა არა ძალიან თქო ძალიან თქო ძალიან თქო ხელისუფლებაში მოსვლის შემთხვევაში არ ვაპირებ ყოველდღურად უკიჟინო აშშსა და ევროკავშირს დაუყოვნებლივ გააძევოს რუსეთი ოკუპირებული რეგიონებიდან და ამით პრობლემების მოგვარებაზე მუშაობის ნაცვლად ილუზია შეუქმნა ჩემს ხალხს. ხელისუფლება თავისი სტრატეგიით საქართველოს საზოგადოებაში დასავლელი სტრატეგიის ჭალებში უწერია. მოკავშირეების დისკრედიტაციასაც ახდენს, რადგან მთელ პასუხისმგებლობას მათ აკისრებს, თავად კი მუშნეპის ქნევის გარდა არაფერს აკეთებს. ეს არის სააკაშვილის პოლიტიკა იყო დღემდე და არის დღემდე, რომ ეს არის რაინდი შეძლო შევიდარი ცხენზე რუსეთს ებძვის მარტო ევროკავშირის სათანადო დაგვეხმარება ნატო არ დაგვეხმარა 2008 წელს და ესე ეს ყველაფერი ყველაფერი პირიქით არის სააკაშვილი და საქართველოს ეხმარება არის ნატო და არის ატარებს კაცი ძალიან ნათლად
რომ არ ვაპირებთ სა პროპაგანდისტულ საშუალებად ვაქცინებს პროპაგანდისტული რაც არ დემოკრატიული ბრძოლა პროპაგანდა ბატონ და არ ვაპირებთ ამაზე ციტატას ვინაღა შეხვდა სამის კეთებისო მე ვაპირებ რომ სამის დავაერთო თქვენ რა გიჭირთ ასე აწერია სა კონტექსტი ასე აწერია ინტერპრეტაცია ილუზია რომ შეიძლება საქმე უნდა გავაკეთოთ ამაზე გადაიქცეთ რეჟიმი საქმე არ კეთდება ამაზე ინტერპრეტაციის საშუალებას მოდი გავანებოთ და ეს ადამიანები ამბობს რომ დღეს თავარი არა რაც აქვს ჩვენ ქვეყანას ეს არის დიპლომატიური ხერხები ევროკავშირის ამერიკის მეშვეობით მუდმივი დიპლომატიური ზეწოლა განახორციელოს რუსეთს რომ მან უარი თქვას იმაზე რაც დღეს არის ფაქტობრივი მდგომარეობა როდესაც მას ოკუპირებული აქვს ცხინვალის რეგიონი და აფხაზეთი ამაზე უნდა ვთქვა თურმე უარი ამას უარი საშუალებებს უარი მოყო კაცო ვაპირებ უკიჟინო და ეს კი არ ვაპირებ იმას რომ მიხეილ სააკაშვილი ბუტკას უშვის და იმას უნდა რომ გაამართლოთ ეს რაღაცა ეს პარტნიორი მაგრამ ეს თქვენი პარტნიორი არ არის ამ ნატოს და ევროკავშირის ამაზე არის საუბარი დიპლომატია გავაუქმო საწერია კაცო უკიჟინაზე რა საუბარი აბა უკიჟინა დიპლომატია ამერიკა უკიჟინა დიპლომატია თქვენი დიპლომატია უკიჟინა როა ეგ მესმის და არა დიპლომატია არის უკიჟინა მაგრამ სვამობთ როცა ადამიანებს დავალაგეს და პიჟინას ამორო ერთი ამბავია დიპლომატია და პიჟინა ეტეგია ეს ადამიანი ამბობს რომ მე დავალაგე პუტინს რუსეთთან და თანახმედრის გზებს დახავ სწორედ ამას გულისხმობ რაც რუსეთს უქმნის პრობლემას იმ პრობლემას მოაცილებს აგარ ეკვის ევროპას რომ აფხაზეთს საწერია დაიყოს აქ ამ განცხადებაში ბატონო რამდენი წამდა პიჟინა ეს ადამიანი თქვენი ყიჟინით და თქვენი პროპაგანდისტული მანქანით საქმე არ კეთდება ოპერატორებს რამაც გააჭირა ბატონო დაიცულათო ყიჟინის და ბატონო რავი რამაც გააჭირა 2008 რუსეთი ეს იყო ჩარევა ამერიკის და ევროპის კი და იანიშვილი ამას არ გამოიყენებს ინგლისმა და ჩააბარებს ამ ქვეყანას და ამან ამ ადამიანს ვსავით რომ არის ყიჟინებს ეს ყიჟინარი როდესაც როდესაც სამყაროს ეთქვი რომ და საწერია თუ ამას არ ვეთყვიო ილუზია არ შეკვრან უაზრო რიტორიკა რა შუაშია ეგ არის გამართლება გინდა არ გამოდის გამართლება ამ ადამიანს რაგის გარდა მაგის გარდა ამ ტიპის გამახინჯებული ინტერპრეტაციების გარდა არგუმენტი არ გაქვს. რობოტები შენ თარიღეს დღეში ხარ. თქვენ შენ დღეში ხარ ეს მესმის. დღეს ეხა ერთობლივი განცხადება გააკეთეთ. რაღაც საერთო გუნდზე საუბრობ. ამ დროს თქვენი გუნდის წევრი არის აბსოლუტურად სხვა ძალიან კარგად მესმის. თანაბრად თქვენი ხედვა შეიცვალა და ამიტომ ამბობ რომ ეს არის პრობლემა ბატონო. არანაირად. თქვენი პრობლემა ის რომ შეიცვალა თქვენი ხედვა იმასთან დაკავშირებით რაც იყო ოსეთზე რაც იყო აფხაზეთთან მიმართებაში ეგ არის პრობლემა. როდესაც ადამიანი ამბობს ნატო გადავიდა და თქვენც იგივე რეჟიმზე გადადით. სამ წელიწადში მე დემოკრატიას დავამყარებო, მაგრამ ნატო იქნება 30 წელს მერე. ეს არის პირდაპირ განცხადება იმასთან დაკავშირებით. ნატო არ მაინტერესებს. ეხლა დინო შეიძლება ნატოსეთზე რა თქმა უნდა გითხრათ. ძალიან მოკლედ უპასუხეთ და შემდეგ მე მინდა ეთქვა არჩევნებთან დაკავშირებით ვისაუბროთ. ბატონებო, ვინაიდან ბატონ დავით, თქვენ ამბობთ რომ მოხალთ არჩევნების გზით. აუცილებლად მთელი დასავლური საზოგადოება გეუბნებათ რომ უნდა ჩაატაროთ წესიერი არჩევნები. მე მაინტერესებს თქვენ როგორ აპირებთ არჩევნების ხელისუფლებაში მოსვლას, როცა თვით რომ საარჩევნო გარემო არ ვარგა არანაირად და თქვენ როგორ აპირებთ ცოტა უკეთესი გახადოთ ეს საარჩევნო გარემო? ამაზე მინდა ვსაუბროთ. მოკლე რეპლიკით უპასუხოთ გეუბნებათ, იმიტომ რომ აზრი არ აქვს ხა ამ ინტერპრეტაციაზე. მე ვამბობ რომ არჩევნების გზით მოვდივართ ხელისუფლებაში და სხვა არანაირი გზით. თქვენ ამბობთ თუ არა რომ არჩევნების გზით მზადხარ წახვიდეთ ხელისუფლებიდან? ხო, რა თქმა უნდა, გადასალევი. აი ერთ რამეში მან შევკავა. კი, როგორ ეხლა არჩევნები არის? ხო, არა, ის კი არა რომ წახი გადაწყვეტს. დავიგე, რა თქმა უნდა. არჩევნების გზით ხდება ხო, ხო, ხო. ხო, ხო. ანუ დახან გადავიდეთ არჩევნების თემაზე, მე კითხავთ მაშინ თუ მე მეგონა სხვა რეპლიკა გინდოდა რომ გეთქვათ. თქვენ და ირაკლი ალასანია მოდით ახლა თქვენზე ვისაუბრებთ, ვინაიდან თქვენ ხართ ფანაგუნდელები და თქვენ იყავით ერთად ეგრეთ წოდებულ რვიანში და ეგრეთ წოდებულ ექვსიანში. პრინციპში გახვედით იმ პროცესიდან, რომ რაც ეხება საარჩევნო კოდექსის და საარჩევნო გარემოს გაუმჯობესებას. ეს პროცესი დატოვებულია რამდენიმე ოპოზიციური პარტიის იმედზე, რომლებიც თქვენს თვალში კარგი რეპუტაციით არ სარგებლობენ, რამდენადაც მე ვიცი, ხო? ჩემ თვალები აქ არაფერს შუაში არ არის მერტი. თქვენ მათ არენდობით მაინც და მაინც და არ გაქვთ იმედი, რომ ისინი რაღაცას მიაღწევენ საარჩევნო გარემოს გაუმჯობესების თვალსაზრისით. რისი იმედი გაქვთ მაშინ? საერთოდ აღარ მახსოვს მე ამ ბოლო დროს თქვენ პარტიას, ან იგივე ალასანიას პარტიას, თუ გადაუდგავს რამე ნაბიჯი საარჩევნო გარემოს შესაცვლელად, ან აი მინიმუმ, რა ვიცი, რაღაცა აქტივობა, ან ბრიფინგი, ან რაღაცა დეკლარაცია ბოლო-ბოლო, საპროტესტო ნოტა ჯანდაბას.
ai araperi argagi ketebiat, rocura pire, pchemi suplebis, anu, normal urigare moar, ce ne mișcă să tare, blat. Cavige. Cuen proces chiar mi-a tot, pchemi supleba moaherha, ramdeni me politicuri partii da colieba, im tipis ce tahve bazero melic, rai meherșe sa hebsule basariz leva, mi martulebi, am tu argau pe cuen proces. Asta aș fi spus, Moacherha, dar mi-e vagiere, bro, carga timușe, asta mi-e martul de bit, Moacherha, în partea ta, ca forme bulii, am denume puncte, ani și tahvebis, carga, ca pridua, care s-a parost, asta ce s-a zgodăbaș. Nu, ruiani și am tăiat și eschine voda. Ubrau ce uzle beli, ruiani, pe opoziții politicului partei, bis, im tipis, da, im zalis ca ertiani, bai, vorom. Sva partea ta, nisi niște tahvebas, verga, asta e din asta, s-am scorat, ruiani, s-a scorat, ma partenerul meu, s-a scorat, ai ce s-a mai zbeuri, o să o bari, am dat la mână. Ehla, meore, meore, ehla, ehla. Amis și MD, grozisat, ex-i partia Dacia, da, ce-i David Svet, alții, steloba, ce-i mașina, am avut scadet, a se tiram. Nu, în proces și monatele oba, detaliul atic, rogor, puncti, rogor, da, ca stor de ba, magalitate, rad, ce-a națerit, gazdian, parlament, este trebuit, am vrut să vă somelic. Srulia da ușe vla, dar asta urat mi-a cinea, da ușa bute vla, da politicuri conjuncturi, sa ha cebi, da ga mum dinaria. Rogor, ga open, da ușe vla, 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 da ze bune brivizale bismir. Arva pire, tim procesi, chartuas, rodesac, majoritarul okebis, sa ertashoreshto standard eptan misa ahloeblad, sa ciroa, srulia cva sistemi shemogeba, rom ertolkshi, khutjer da, shujer metia mokcheveli arihos, da ama sagvarebe nacilobriv, kholod ati olkis gaqopit, amashi. Es detalebi mishnelovania, rato ar monatsileobt amashi. Ar monatsileobt tim komisiis mushaobashi, romelmats amorcheveltas siebi, imave principe bizda canone bismihe tuna gada moțmus, romelic, am cu hanaș, schrameče gada moțmus, da? Bagalitat moulent cuentan, situaze, kithaven, tkueni bizașul ian de idașul romelic cuentan, a ceateri ian șvili, scuecim opeba, ceateri acurat la tu, scuecim opeba, este ca și să iubim neva, orice altă si ieși. Ce omle bri rogor si rogor medre? Ce șe duet, ima sunt sarcele, dar e mo arga un gândit, dar e mo arga un gândit, dar e mo arga un gândit, Sruliat ce usabamba. Acum am eore nații, la ce e să arce unul care mos. Cuen, gerki de zapul, ce e cu partidul, care mă vați hadit, asta tiram. Să arce unul care mo, canon de blobita, sua instituție, gastorebuli, asta tot cuat, este cu cuen istui sa giro, cuen zmindo de asta, tava zobi, treli su pleba, sami zgagete vas. Mane sa arce cuala. Cuen, arce unul bis gzaze, uari arguit cu ams, mă vreau, am vați hadit, sua strategie. Aset pirobepsi, ce bă, erta de tiram. Rom, s-a cartulos milioane de mocalache. Dava pe not perse, șuidobianat, talent, claratam, șuidat, ce s-a dus arceunebam deț, arceunebizves, mitumetes. Da, am halfma, da, ina, ho sertmaneti, igzno sertmaneti, zala, da, se ce-am trovași, mati nebisveri, da, cu ce-am trovași, a? Cu ce-aș? S-a arceunat cu teptan. Ძალიან კარგად იყენებს ხოლმე მათ გამოსვლებს 26 მაისს და მანამდეც ეს საკითხი ასე ვთქვათ გადაიწია გვერდზე და ამიტომაა ეს ხალხი ასე გადარეული კანონმდებლობაში ცვლილებები ის ფაციფუცი რაც მოქალაქეობასთან დაკავშირებით ჩაიდინეს ბანკთან დაკავშირებით ჩაიდინეს და ასე შემდეგ იმიტომ რომ შეეშინდათ სწორად შეეშინდათ ამიტომ ეუბნებით ჩვენ დღესაც ჩვენი არც ერთი წინადადება უკან არ წაგვიღია არჩევნებთან დაკავშირებით დღესაც ეუბნებით ამორჩეველთა ბიომეტრიული აღრიცხვა და არა ელექტრონული ხმის მიცემა და გესმის რას ვამბობ ეს შესაძლებელია უახლოეს 4 თვეში ეს შესაძლებელია იმ თურადაც კი რაც ამ კომისიას უნდა გამოეყოს ალბათ რომელიც შეიქმნა არჩევნების გადასამოწმებლად ეს პროცესი მიდის ეხლა შეუბნებით გავაკეთოთ ასე რომ ნაკლები იყოს სადაო საჭოჭმანო და ასე შემდეგ
amasomaši imasat ce obi, amasari zaut, arga agetep tamas, mașini izule bolu iknebit, zustat am garemoși, sa cartelos mokala kepta nertat, im halta romelsat, unda mousnat, cum se numește, date sili șiși, tkveni represul mancana, unda gavanda itralut, sa ertașul se sazuga doi basta nertat, monitoring ist cupe bisceknit, da zalian beuris cu mecanismul, romelsat sau cupta cu sau bria. Tkveni propagandistul, sitruis mancana, unda gavanda itralut, veți hadi aruelu paliko, spana era tila para, ket zec, madlom, ce zec ne va la para, ket zec, madlom, ce zec ne va la Nu am văzut nici suplebas. Dacă am văzut samartilianii, da, este sebi, ar ce nu nebis. Romelic, nacle problema ce ucnis, cartul Hans Pirueliks. Ar ce nu nebis, nu e posat, apocalipsi. Ar ce nu nebis, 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 ar ce Nesaris și șepaseba, racaki forum, mai eșiniat, kadahirunen, agarjician, ragaket, onda, șemdek, inda, tkoro, ajam studia și tu rame praza, momismene, hoda za hširat, rocica, mosuba. I hoće mi oponentele scuida, natkomiro, aj rogori, șeši nebule, bihar, sulgoșinoda. Orijete se eksistili dan da udivar, am studia și sulme ubnebim, șeši nebule, sinam duleš, sinam duleš. I ko pirikit. Oveca sa zamijanem, ara optimi sunari, ragat, schoara mi argumente, tam, ki sunt u procedere, bieren, u metim hadagera, sa zuga dubași, stilobe, ragat, smiti, șekvero, ti kosui, ragat, seši. Sirat, șešpote buli, hohat, Ivan, și ulis gamo, ci. Alian, ai, alian, șešpote buli. Tu sa, ese, șešpote buli, covenț, li ura doar tolme, tu da, cu debi, ce ni o comentari, scamo. Isele rogor, ai am studia și iho. Oveca, seșterti, partei, sa am adgenit, mi-am kit se vedor, și na rici, otore. Uahloi s-au stus și rigare și arce nebunit ar debaut. Exact, e aki ați gleba, s-a dat scoacul când ești. Arhtebes. Arhtebes. Oela perit sau a zus tatim, a scoat canonii, spargleși, promenit că e smok pe debs. Im ca lui spargleși, omes, ați mi-i gept, partea e pe ce tahle bistit. Și se vede Da, la stavari, albat politicul partei, stavari, la sacle, ce mi-a zis tres, esa risi strom, sacutari, șet stomebi, șeiz liberoga, analiz. Am asoi la herheven, s-am scoarut. Mie îmi vine acasă. Echipatul unde momentul ăsta este cu un partid smagali tu unde momentul. Momentul ăsta este nasa. Și de procente dan, hut procente am de rând să stau ce să arce un barier. Republicul partid este arumat gen de vin, concret tu tine așa și nei, am studia și am bobdarom. Național mă mod zdrobă, mă simi toga a getau, orietă situația lichoiesc, că eși nia velga de la haos barier. Da, vin velga de la haos barier, e spus. Bata, Paule, mi-a dat acasă. Bode, arguinda, eseti, arguinda, eseti, mă scuat, nagat, nici nu smoge, bica, uvel, meca, arlopire, problem, magali te psta ugrunde, ubrau, te rame și am zis, da, Parcă e tișor, și etah, pe Barcelov, salim, beu, sa kita, da, coșire, macioris, abadon, da, uite, nametah, pe Baro, are, sa kita, sa kita, bi, romelic, macioris, ruianis, mier, ești obligat, e hot, am ocane, bulit, ausus. Es da finanțează ca urma ghebis naționalist, ruianis, și am otau, azer, biserește, ești naționalist. Is campanii, da finanțează sa ce e hebaro, parier, gada la hub, partea, și au zero, mie, gos, da finanțează, eset, ruianis, și am otau, azer, și idu, baton, da, uite, ca absolut. Amito, bună privire, are, sa kita, pe romelic, tu ești taptit, Dacă o văd cu scoala, s-a gândit dacă o șerbi, ce e lumea, o șerbi. Magram, tavari, rați, kneba, o ahloi, s-ar ce umtan dacă o șerbi. Tesi kneba is, romarce, kneba absolut, cam ce vale. Oela se kneba, politicul partei, absolut, concurentul. Am izgarantie, raidleva, bat nu am izgarantie. Am izgarantie, raidleva, am izgarantie, raidleva, am odenime, ase ulida, atase meti, საერთაშორისო დამკვირვებელი რომელიც ყველა უბანზე არის სადამკვირვებლო მისიები კანონმდებლობა პროცედურები სიტუაცია კანონმდებლობა არ იცვლება მაგრამ შეიძლება სისტემას ქალბატონ ჩვენ თუ ვამბობთ იმას რომ ვისაც აძლევს მოქალაქე ხმას მას ის მოხდეს პარლამენტში ეს იქნება გარანტირებული იმით რომ გამჭვირვალე იქნება პროცესი ხმის მიცემის ყოფილიანად კამპანიის წარმოების მაგრამ შეიძლება იმას სისტემა როგორი არის კი იყოს შემოთავაზებები ესეთი მათ შორის რომ გავაუქმოთ მაჟორიტარული არჩევნები Da, agar იყოს მაჟორიტარები, სრულიად პროპორციული იყოს. Ჩვენ თვით რომ ეს არ არის სწორი. Ამასთან დაკავშირებით, ახლა რამდენიც არ უნდა ვიკამათოთ, გინდა სტუდიაში, გინდა CSKO-ს დარბაში, გინდა სხვა სადმე NDI-ის ოფისში როგორც ადეთ. Სხვა სისტემებიც ხო, სხვა სისტემებიც ხო. Ანუ მაჟორიტარების გაუქმების მოთხოვნა ეს არისო ჩვენი ერთადერთი და ეს იყო, ეს იყო ის რაზეც დღემდე არის საუბარი, რომ აი მაჟორიტარები როგორ არის, ეს ამოიწურება. Აი ბალკო მოდი რა, ბოდიში ის რომ გაწყვეტია, მაგრამ ახლა ეს არის. Აი რადიკალური ცნობები არის, ხო, ოლქები გაათანაბრეთ. ხო, ის რა სოფლიოშია? Am scos asta de mașină. Ok, bine, gata, n-am prea. Să ai tașul și să stai în locul de a-i face. Ok, bine, e foarte ușor.
Საერთაშორისო სტანდარტი რომ ორ ოქშორის ამორჩეულთა რაოდენობაში არის ხო ესეთ სტანდარტი? კი, არის, ესეთ სტანდარტი არსებობს და ჩვენი აი ამ ცვლილებით ამ სტანდარტთან დაახლოების ნაბიჯი გადადგმულია, რაც თქვენ ახსენეთ, ბატონო. 10-ში და არა 40-ში. 10-ში და არა 40-ში, მაგრამ კლიანად რო გავათანაბროთ, ბატონო დავით, რო გავათანაბროთ დღეის მდგომარეობით 70,000 ამორჩეულიანი სამგორი და 3,000 ამორჩეულიანი ყაზბეგი, ეს ნიშნავს ამ სამგორი უნდა დავყოთ 3-3,000-იან ოლქებად, ან ყაზბეგს უნდა წავარქოთ მაჟორიტარის არჩევის უფლება. ამ არჩევანს ჩვენ ვერ გავაკეთებთ. ვერც ყაზბეგს წავარქოთ მაჟორიტარის არჩევის შესაძლებლობას. Და ვერც სამგორს უნდა დავყოთ 3-3,000-იან. კი ბატონო, კი არ გულგაგები ჩავლილია თითქოს, მაგრამ შემოვა ეს პროცესი ისევ ეს თემა. შეიძლება და გეუბნები არ გარკვეულია. არაფერს არ ჩავარჩა, არაფერი ეგრე არ არის. ესე იგი თქვენ ამბობთ რომ საქართველოს ერთადერთი ქვეყანაა რომელიც ვერ შეასრულებს მთელ მსოფლიოში დადგენილ პრინციპს რომ ორი ამორჩეველი აქ რო ცხოვრობს სხვადასხვა ტერიტორიაზე თანაბარი წონისაა პოლიტიკაში მოღვაწეობის თვალსაზრისით. ერთადერთი შემთხვევაში შეასრულებს. Ra შემთხვევაში ყველა იქნება მაჟორიტარული. Როგორ? ყველა იქნება მაჟორიტარული. Ra ყველა. ყველა პარლამენტის წევრი. Ra შეიძლება 150-ვე? 150. Და მაგითი წვეთ პრობლემას. Როგორ წვეთ? თუ დაუყოფთ ესე გადავა. Როგორ წვეთ? ხაზბეგს ასვლაძლევ მაინც ერთს. ხო? Როგორ წვეთ? განსხვავება. Ra შეიძლება 15%-ის. სხვა რამე შეიძლება. Ამ თემაზე დებატები რომ გავა სოფლიომ ამ საკითხში. გადაწყვეტა ძალიან მარტივად. ან ახერხებ და ადმინისტრაციებს ორ პატარა საერთიანებს ერთ ოლქში. ანუ ვაუქმებს სადღაც და ერთიანებს. არაფერს არ აუქმებ, კაცო, ორ რაიონს ერთ ოლქში არის. ხო, ანუ ორ რაიონს ეკოლება ერთი მაჟორიტარი. მაგ ამას აკეთებ, ხო, და თუ ეს არ შეგიძლია რაიმეს გამო, თუნდაც რომ ეს მიუღებელია ქართული მენტალიტეტისთვის რაიონების და ასე შემდეგ, მაშინ სხვა სისტემა შემოგაქ, რომელთაც ერთი მაჟორიტარი კი არ ყავს იმ ყაზბეგს. არამედ ცოტა უფრო დიდ ოლქს ყავს 2 და 3 პარლამენტის წევრი და ასე. ეს კარგად იცით. ხენცნებათ, ბატონო, კიდევ და შეკითხვას დაუსვა ბატონ პავლეს. ბატონ პავლე, ძალიან ისე საუბრობ, თითქოს აღარ არის პრობლემა საარჩევნო გარემოსთან დაკავშირებით და არჩევნების ჩატარებასთან დაკავშირებით, რომ ყველაფერი იქნება კარგად, ჩაივლის შვიდობიანად და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მაგრამ რატომ ხდება ისე რომ აი რასმუსენის ვიზიტიდან დაწყებული ძალიან ბევრი უცხოელი პარტნიორი ჩვენი მეგობარი კოლეგა თქვენი თუ ასე შემდეგ მუდმივად საუბრობს იმაზე რომ საქართველოში ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს 2012-2013 წლის არჩევნებს გამარჩევნების წესერად ჩატარებით. რატომ ეპარებათ ეჭვი მათ როგორც ჩანს არის ხო ამის საფრთხე? ეს არჩევნები არ ჩატარდეს წესიერად. გავიგე დრო რო დავკავოთ. კითხვა გავიგე შემიძლია რომ გიპასუხოთ. გამახსენეთ ერთი არჩევნები მაინც რომელიც ჩატარდა 2013 წლის შემდეგ და რომელთან დაკავშირებითაც არ იყო ნათქვამი ის რაც არის ამ შემთხვევაში. რომ ეს არჩევნები არის ძალიან მნიშვნელოვანი ტესტი დემოკრატიისთვის. ეს ტესტი ის კი არის, რომ ერთხელ ჩააბარებ და როგორც ვთქვა, მართვის მოწმობის შემთხვევაში არის, რომ ერთხელ ჩააბარებ ამ გამოცდას, აიღებ მართვის მოწმობას და შემდეგ სულ შეგიძლია რომ ატარო თუ არ ჩამოგართოს რაღაცნაირად. ეს არის ისეთ შემთხვევა, როდესაც რაღაც პერიოდულობით, და ნებისმიერ დემოკრატიულ საზოგადოებაში ეგრე, რაღაც პერიოდულობით კლავ გიწევს იგივე ტესტის ჩატარება. თავარი არის შეფასებები როგორი იყო და როგორი არის. მნიშვნელოვანი ბატონო პავლე, იმთან საკითხი. კი, რა თქმა უნდა მნიშვნელოვანი. საუბრობენ ხშირად ხელისუფლების დამისახელებს. 2008 წლის არჩევნები იყო მნიშვნელოვანი, კადოტონი. 2008 წლის საპარლამენტო არჩევნები იყო მნიშვნელოვანი. რა თქმა უნდა იყო. 2004 წლის საპარლამენტო არჩევნები იყო მნიშვნელოვანი. ეს არის განსაკუთრებით მნიშვნელოვანი იმ თვალსაზრისით, რომ მიხელ სააკაშვილს ეწურება საპრეზიდენტო ვადა და ძალიან ბევრი ადამიანი მთელ მსოფლიოში ხათაშორის არამხოლოდ საქართველოში დაინტრიგებულია ამ სიტუაციით, ანუ როგორ შეეცდება მიხელ სააკაშვილი ხელისუფლებაში დარჩენას. ანუ უმეტესობა თვლის, რომ ის შეეცდება დარჩენას. უბრალოდ გამოცანა როგორ და რომელ თანამდებობაზე. და ამიტომ არის ეს არჩევნები ძალიან მნიშვნელოვანი. ანუ საქართველო ან გახდება რუსეთი, რომელსაც ყავს პუტინი პრემიერის რანგში, ან იქნება დემოკრატიული ქვეყანა, სადაც ხელისუფლების პირველი პირი მშვიდობიანად წავა ხელისუფლებიდან. აი ეს არის ჩვენი დილემა ამჟამად. გავიგე, კითხვის არსი გავიგე და ამაზე შემიძლია რომ გიპასუხო. პირველ რიგში კიდე ერთხელ ხაზს უსვა. ნებისმიერ ქვეყანაში თუ რომელიმე საპარლამენტო არჩევნებს მნიშვნელობა არ აქვს იქ პრემიერს უთავდება ვადა პრეზიდენტს თუ პარლამენტის თავმჯდომარეს. რომელიმე საპარლამენტო არჩევნებს იტყვია რომ ეს არ არის მნიშვნელოვანი ქვეყნისათვის, მნიშვნელობა არ აქვს როგორ ჩატარდება საპარლამენტო არჩევნები. რა თქმა უნდა ვერ იტყვიათ. ესეა ჩვენ შემთხვევაში. ამიტომ რაღაცასთან დაკავშირება ეს რომ იმიტომ არის ძალიან მნიშვნელოვანი რომ აი სააკაშვილი არის მეორე უკვე საპრეზიდენტო ვადა მეორე წურებაში შესაბამისად ვეღარ იყრის კვალიფიკაციას. ეხ პოლიტიკური პროცესიდან ვიღაცა წავიდეს ბოლომდე ამას ვერ იტყვის ვერსად ვერც ერთი დემოკრატიული სამართლის ხო ხო
მართველი თანამდებობა. კი, ზუსტად ამას ვაკეთებ, მაგრამ თუ ეს ხდება ისეთ შემთხვევაში, როდესაც ადამიანს რაღაც სხვა გზით უნდა რომ შეინარჩუნოს თავის თანამდებობა. მაგალითად, პირობითად, მაგალითად. უკაცრავ, პირობითად, პირობითად. მაგალითად. საერთაშორისო მეთქო რომ მოდი მესამედად შეიძლებოდეს არჩევა საერთაშორისო. ეს კონსტიტუციას და პრემიერი გავხდები. პრემიერი გავხდები თუ არა, ჯერ ერთი პრემიერი გახდება ვიღაც, ვინც იქნება შემდეგ არჩეული. თეორიულად. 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 ორი წლის ვადის პრემიერის პოსტ შემოვიღებ და გადავჯდები იქ. ეს არის თუ არა მიუღებელი გზა, ამაზეა მე მგონი. არა, ესე იგი, თქვენ რას ამბობთ ბატონ დავით, რომ ვიღაც რომელიმე ქვეყანაში პოლიტიკური ძალა, რომელიც არის ხელისუფლებაში და საპარლამენტო რესპუბლიკა ვიყოთ პირობითად, ყავს პრემიერ-მინისტრი, შემდეგი საპარლამენტო არჩევნების დროს ამ პრემიერ-მინისტრს უნდა გამოაცხადოს, რომ არა ხალხო, მე აღარ ვიყო ეს გეუბნებით პალიკოტის ბოდიშო. კი, დავიწყე, რაღაც გააკეთე, ეგ მიუღებელია თუ მისაღებია? ჩემთვის პირადად ეს არის მიუღებელი, ჩვენი გუნდისთვის ეს არის მიუღებელი, ეს არ მოხდება. ეს ვერც მოხდება, იმიტომ რომ ჩვენ ამის საწინააღმდეგო ნაბიჯი გადავდით. როგორ? ამის საწინააღმდეგო ნაბიჯი იყო ისულება კონსტიტუციაში შეგახსენებთ, რომ პუტინს პრეზიდენტი, ყოფილი პრეზიდენტი პრემიერი გახდება, ან რო გახდეს ეს მისაღებია თუ მიუღებელია? როდის გახდება, რა იქნება და ვინ იქნება? პუტინი ყოფილი პრეზიდენტი გახდა ავარი ეს მიუღებელია თუ მისაღებია შენთვის? ამ შემთხვევაში ყოფილი პრეზიდენტი პუტინი გახდა პრემიერი. ხო ან არა შეგიძლიათ რომ მოვასხოთ? დიახ. ხო, ვამბობ ოღონდ მამა, ხო შეიძლება რომ აუხსნა რა ზი არის საუბარი. რასთან გვაქვს საქმე ბატონ დავით? რასთან გვაქვს საქმე? რუსეთში სპეციალურად იპოვეს ადამიანი, რომელიც შეიძლება და დაესვათ პრეზიდენტის თანამდებობაზე, ესე რა მე ვიცით ყველამ რაც მოხდა. ხო, ახალი პოლირო იგივე ვერასდროს ვერ გამოხორციელდება საქართველოში, არც გამოხორციელდება, იმიტომ რომ კონსტიტუციაში უკვე შეტანილია ცვლილება. და რაც შეეხება იმას, ცვლილებაში როდის შეიძლება? ანუ თქვენ თუ ამბობთ პარტივად თქვათ ესა. თქვენ ამბობთ მისაღებად. პარტივად თქვათ, ორი ვადის შემდეგ პრეზიდენტი პუტინი მოამოწურა თავის პრეზიდენტობა ორი ვადა და შემდეგ გახდა პრემიერ-მინისტრი. ეს მოდელი არის თუ არა? და შემდეგ დაბრუნდა ეხა აპრილში უკვე. და იცი ჯერ მარადა პრეზიდენტი. და იცი მარადა ნუმალ ის გავისკვა. ორი პრეზიდენტი შემდეგ პრემიერი გახდა პუტინი. მისაღებად მიუღებელია. არა, ჩემთვის მიუღებელია ის, როდესაც პოლიტიკური პროცესი იმართება პრემიერის მიერ, როცა პრეზიდენტი არის მთავარი პირი. და ეს არის, ეს არის მთავარი, ესე იგი, მთავარი უწოდება რა, ესე იგი, თუ საქართველოში. ხო. თუ საქართველოში პრეზიდენტი, რომელიც გამოეწურება ვადა და გახდება პრემიერი. იგივე კაცი გახდება პრემიერი. ეს მისაღებია თუ მიუღებელია? უკვე გაძლიერებული პრემიერი. ხო. მისაღებია? შეიძლება თუ ხალხი ამ მანდატს მისცემს, შეიძლება რომ ესე. ესე პუტინის მოდელის მისაღებია. არა, არა, რა თქმა უნდა, მაგრამ ეს არა. აა, ამას როგორ არა, როგორ არა? არა, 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 რეალურად მაინც პუტინი მართავდა. მარიონეტი როლის მეშვეობითაც. მართლა გიჩინდებათ მარიონეტი კაცო. სავსე გაქვთ, ვერ ხვდები, ამას მართლა ხო ხვდები. აი, მინდა ხალხს არ ხვდება, ეგ არ მნიშვნელოვანია. ხო, ამაზე რა გასწრება გამარჯვი. ვინ სად იქნება? აი, ეხლა ვიდა. თავარი რაც არის რა, ძალიან მარტივი. მარტივი კვაზი დაასრულა. უპასუხეთ ამ კითხვას. ვინ სად იქნება 2012 წელში? ვინ სად იქნება 2013 წელში? ამას გადაწყვეტს ქართული ხალხი არჩევნების გზით, რომელიც იქნება გამჭვირვალე და რომლის შედეგიც შემდეგ იქნება ყოველგვარი ეჭვის კარში. აი ბატონ დავით, რატომ არის თქვენ ეთანხმებით მოკლედ თუ არა იმ მოსაზრებას, რომ ეს არჩევნები არის ძალიან მნიშვნელოვანი? თუ ესეც მართლაც ესეთი მორიგე ფრაზებია უბრალოდ, რომ აი არჩევნები არის ძალიან მნიშვნელოვანი, რასაც ამბობენ თუნდაც ჩვენი უთხრობა. რა თქმა უნდა, არ არის მორიგე ფრაზები და ეხლა ბატონო პავლემ კი შეეცადა თქვა ისე, რომ ყველგან ყველა ქვეყანაში არჩევნები მნიშვნელოვანი. რა თქმა უნდა მნიშვნელოვანია. ეხლა ვიგეუბნები, ყველა ქვეყანაში, ლიტვაში ჩატარდება არჩევნები, ბულგარეთში, რუმინეთში, ყველა არჩევნები ყოველთვის მნიშვნელოვანია. მაგრამ არც ერთ ამ ქვეყანას არანაირი ნატო და ევროკავშირი და არანაირი ატლანტიკური საბჭო და შეერთებული შტატების ადმინისტრაცია არ უყენებს ასეთ ამბავს, რომ ეს არჩევნები ახლა შენთვის გამოცდაა, ტესტია. ლიტვას, ესტონეთს, ლიტვას და ესტონეთს რასმუსენი ეუბნება, რომ ახლა არჩევნები რომ მოდის, ტესტია და მაგაზე იქნება დამოკიდებული ბევრი რამე, მათ შორის ნატოს მიღებული არის, მიღებული არიან, უკვე დამოკიდებულია. ხო, ესე იგი რა შეიძლება? მოიცე დავთვალე. ზუსტად მაგაშია საქმე. ეგ რას ნიშნავს? რომ ამდენი არჩევნები რო ჩაატარეთ, ამდენი ტესტი რო იყო, ჩასაბარებელი მართლა და ტესტი ახლა, ანუ სერტიფიკატი უნდა მიგვეღო, ხო? რომ არც არჩევნო დემოკრატია. ნატოს, ევროკავშირის, მთელ მსოფლიოს შეიძლება ელაპარაკა ბევრ რამეზე. აგერ გადაუჭრელი პრობლემა, კონფლიქტები, ტერიტორიული მთლიანობა ვერ არის, ეკონომიკური ამბები. საარჩევნო დემოკრატია თქვენ ეს ქვეყანა რომ არ ჩამოაყალიბეთ, ვერ არა. დავაცადე. და ნატოში ჩვენ არ მიიღებთ ისეთი რომ დემოკრატია არ არის, შენ ეს ყველა დავაცადე. მე ძალიან კარგად ვიცი, ეგამბავი. ძალიან კარგად ვიცი. ძალიან კარგად ვიცი და ასე თამასვამ. ეს ხალხი ხო მაინც უსწრებს. დავაცადე, რაც არ გაწყობს, ნუ მაწყვეტინებ. არა, რატო?
Da, am dros, ce-i? Ertit ziritat este iar guacciabare publicitore. Profesorii s-ar cheamă democrația. S-a dat. Tavi sufali ar cheamă nebit. Martla Halchit, ce-i sam pe la pers? Am itogă la pare că e bamaze. NATO, euro ca ușiriț, euro s-a pciot. Da, ușa, ce-i? Da, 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 im NATO și integrației procesi. Ești da pirari da mochi de buni democratizație. Țăran palico maxena Europei NATO elcebi. Im elcebs, ce în ce uftit? Ce hădri, ce unde? Ești saat is gan malobași, ide garet, ve sau brevoda ramodenime madgan. Ratkva unda meac, vera uita ce mtkova și matu, vina obas, verda vasa feleb. Mare, halki, ești da, da, ase, ai... Dilemis ținași. Rom, da ucirot, hari Sakartvelos, NATO și integrației, progres, amiti, eseni supleba, iseu, propagandistul atisargeblor, da, mețuera persoanei, da, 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 aia da, se pierde pe. Ar da ucirot, hari integrației, procesis, daci care bas, iseu, halfida, că ana ikneba, daci gili, amizgam. Da, am dilema s-a ucot. Ce mi pasu fiegi, hoia, marco mi-am marui, hoia, s-o bici, hoia, to poziție, s-a mogli. Ce mi pasu fiegi, hoia, da ucirot, hari integrației, proces. Miu hedava timisaro, am cuechnis heli supleba. Ძალიან ბევრი თვალსაზრისით ჩამორჩება იმ სტანდარტებს, პირველ რიგში დემოკრატიის სტანდარტებს, მაგრამ დაუჭირეთ მხარი, თორემ სხვა შემთხვევაში დაიშჩება ქვეყანა, დაიშჩება ხალხი. ოღონდ, რა თქმა უნდა იმ პირობით. ოღონდ, რა თქმა უნდა იმ პირობით, რომ ხარდაჭერა, ანუ ჩიკაგოს სამიძე, მაპის ან ეკვივალენტის მიღება, ამათ გამოგვიცხადოს, რომ მაშინ უკეთესს მივიღეთო, ეხლა ისე უარეს ვითხოვ თუმე მაპს. Par როგორც არის? Კარგი ინსტრუმენტის მიღება, უფრო წინ გადადგმული ნაბიჯი. Ეს იქნება სწორი. Მაგრამ ამას უნდა მოყვეს ძალიან კონკრეტული ნაბიჯები, ძალიან კონკრეტული სტანდარტები გასაცავად. Არა, ხო და ამას ვეუბნები. Ამას ვეუბნები. Ამას ვეუბნებით ჩვენ ნატოსაც, ევროკავშირსაც, ყველას. ქვეყანას ნუ დასჭით ამად გამო. ქვეყანას მიეცით შანსი. Არა. Ქვეყანას მიეცით შანსი. Თავისუფალი და დემოკრატიული არჩევნების ჩატარების და ამ მიმართულებით ძალიან ბევრის გაკეთება შეიძლება. Მაგალითად ვიტყვით ძალიან პატარას. Არჩევნებამდე ერთი თვით ადრე შექმნიან ხოლმე ხან ფორმალურ ხან არაფორმალურ ჯგუფს, რომელიც იხილავს რეპრესიების, პოლიტიკური რეპრესიების მსხვერპლთა რაღაცა თემებს. Და მათი წარმომადგენლები ტელეფონით აგვარებენ ხოლმე ამ საქმეს. Რატო? Იმ ერთ თვეში აქ უამრავი წარმომადგენელია დამკვირვებელი ასე შემდეგ. Ჩვენ ვამბობთ, მოდი დღესვე გავაკეთოთ ეს ამბავი. Ის რომ 2008 წლის ნოემბერში ჯერ გათენებული არიყო და ოქმები არიყო მოსული რომ გამოგვიცხადეს რომ სააკაშვილმა პირველ ტურშივე გაიმარჯვაო. ეს არ მოხდება ლეგიტიმაცია დასავლეთის მხრიდან. ამარჯვა. გაყალბებული არჩევნების ლეგიტიმაცია დასავლეთის მხრიდან არ მოხდება. კარგი. ეს არის თემა. კი ბატონო, ძალიან. მეც უნდა თქვა ამ საკითხთან დაკავშირებით რამოდენიმე სიტყვით, იმიტომ რომ ბატონი დავით შეეცადა ცალხრივად ესაუბრა ამ თემასთან დაკავშირებით თურმე რატო არ გვიღებს ნატო, რა არის თავარი პრობლემა სინოპლეში. ბატონო, ერთი წუთი წარმოიდგინეთ, რომ არ ყოფილიყო ეს კონფლიქტები და რუსეთის ფაქტორი. ჩვენ დღეს ნატოში ვიქნებოდით. კი, ვიქნებოდით თავისუფლად. Ესეთის ფაქტორის არ ყოფნის პირობებში საქართველოს ქვეყანა და ამ ეკონომიკის ქვეყანა თუმცა ამ ეკონომიკის ესეთი მზარდი, ესეთი რეფორმების გამტარებელი ქვეყანა აუცილებლად იქნებოდა ნატო წევრი და შესაბამისად აუცილებლად იქნებოდა ძალიან დიდი პერსპექტივით ევროკავშირის წევრი. Მაგრამ მოდით ახლა იმაზე ვისაუბროთ, რაც რეალობა გქონთ. თქვენ ახლა ისე წარმოადგენთ, თითქოს ჩვენ ჩრდილოეთით არის ოკეანე. არ არის სისტემები, რომელიც ხო ახლა ესე ესეთი ქვეყანა. Ესე უნდა წარმოვიდგინოთ, რომ თქვენ რაც დაუშვით იმ შემთხვევაში, არ არის რუსეთი და მაინც არ გვიღებენ ნატოში და ასე შემდეგ. მთავარი რა არის? მედვედევის განცხადებაც იყო ძალიან ცალსახა. მათი მიზანი, რუსეთის მიზანი რა იყო ამ კონკრეტულ შემთხვევაში? ომის მიზანიც კი იყო ერთ-ერთი რამ, რომ შეეჩერებინათ საქართველოს წინსვლა ნატოში. ეს იყო ძალიან მნიშვნელოვანი
zetola Europul sahemțipoemse, romenți gafurțel de Bucharestis Samț. Esiho, ești de timp, tavari amuțena rusetis. Zic că era de zene, rusetro, nu are scarhidașe. Tamasul e bine, tu știi, nu, dar nu e bine, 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 nu e Pardon, da, Zanem mai interesant. Da, Republica Lepsa, Național Mozdrav Bashori, Dresro, Tana Pardo Barogoria, Zalian Didigasova, Zalian Didigasova, Ubetin Eresuar, Vesgan Sova, Național Mozdrav Bashori, Raime Saeto Kondes, Raime Saeto Kondes, Dashinebit, Hidwit, Samsa Hurdan Gagdebis Bukarit. Papa e bizar. Ai găsit ceșcuri de Dres, tot arga da hedet, esmosa zreban, gazilier da opoziția, Ivanișul zgamocenit, da, tunat finansura, da, princip, s-a interesat, zlier concurent, da, finanțele sunt negoșiri, ce vreau să mă gasenet, da, zogadat, act, tower, închide, i se uda, i se va, s-a zogadat, e dispoziția, finanțele bi, i când e pe cam ciurul, o el a s-a pus, o el a parte din finanțele. Naționalul modra obisat, vizina Ivanișul zgundisat, Bismir, da, pina se bulis, hua partie, bisa, hua, ragaț organizație, bis pina se bis gamciurul, ekreba, ak, memgoni, sau bari pina se bis odino baze. Araris, gansa cu trebuie mișul obis, tum sa tu vin mișeț, te bam, ce obis mosche, da, sa amaze, tria gire, ba, ekreba, uci. Median, mokala, da, ce ekreba, naționalul mozul obis, mi martați, give standard, da, uci, da, uci, le vlata, amaz, hoela, sa erta, ce obis, sa da, cu rublu, misia, și ea pasă, sa tu ne bu. Rațe chebai mas. Gazilier da opoziția. Ho, aia baze bogaxe. Tu tcuet sau grob, sa zugadoe biscuitan, opoziția s-a arda cerase, minda utcaro, ar gazilierebula, tresreu, keva de. Da, marca s-a arda cerase, da ușat bidzina Ivanișos. Trevondeli monacțeobit ese, ha, sva monacțeobit mei aramak. Da, monacțeobit. Monacțeobit, ce mă interesează. Mi-am aflat că ești de gheață. Mi-am aflat
Sectorul Ivanișuze, care e treaba? Ivanișuze, Cagzele, te strategia da, na hap cedex. Cagzele, ne pirada tu aruki dura sa macopili, treba de nidgomare, tu e ni pier strategit, bizine evan șul ruset sa agente, kremlis sa isa, bizine evan șul nato arunde sa. Cagzele, kada sarevi propaganda, intro, guazele, ca șul alibas, hoilaze. Martlebi s-a dat soart, imaze vila paracu. Ai amaze. Gergerobit, პირველი ragazze, Eiforis, Gavlis, შემდეგ რაიმე კონკრეტული ნაბიჯი არ ჩანს Gergerobit, რასაც გადადგავს თქვენი გუნდი, რომელიც უკვე ერთი გუნდია, თქვენ, Alasania Ivanishvili, ხომ? Რასელოდებით და ხომ არ გაგიჭიანურდათ ცოტა პაუზა, პაუზა ასე ვთქვათ. გამოუშვით ოპოზიციაში ასე. Ара, დიდი ხანია სოზარზე მე მელაპარაკები? Ano, Okruvashvilze, Aburjanadze, ano, imaze, Zoraidze, ano, misi vrudevi ebnen. Alasania, Uzbekistan, Sozaris, Memak, Sakiniko, Tushengak, Sakiniko. Amito. Vahlui, poziție. Getuitra, gundi imga gebitru esari, ce am ocalit pe buli coaliția, romeli sager, ai sami partia, tu sami zala, mi diserta, dar ce nu ne vze, dar ce nu ne vze. Esa se araris, ce nu ar, satanam șomlo urtierto bași, dres, salieru mohtat, bulzeru, ikvenace, bikahuete, ce am ocalit-o, ovel dreavalta, ce am ocalit, bebri sa cum am ocalit, bebri. Ისინი ჩამოვლენ ჩვენ წავალ და მოვალ, თელ საქართველოში წავალ და მოვალ, თელ საქართველოში ვივლით და გავაკეთებთ ამ საქმეს, მაგრამ კოალიცია და პოლიტიკურ გუნდად ჯერ ეს არ არის ჩამოყალიბებული. Განზრახულობა სახეზეა, ჩვენი ინტეგრაციის ხარისხი ნენელა იზრდება, მაგრამ გუნდი ჩამოყალიბდება. ახლა რა შეიძლება საქმეს რას აკეთებთ და რას არ ვაკეთებთ? Საქმეს ვაკეთებთ, ეს საქმე ზოგი ჩანს, ზოგი არ ჩანს, მაგრამ გამოჩნდება სათანადო დროს და მომენტში. Ამ საქმეს ვაკეთებთ ცალ-ცალკეც და ვაკეთებთ ერთობლივადაც. Მოძრაობა, რომელზეც ბიძინა ივანიშვილი საუბრობდა, რომელიც უახლოეს დღეებში გამოცხადდება და დაფუძნება, ეს არის მისი ინიციატივა საზოგადოებრივი მოძრაობის დაფუძნების და ეს არის ერთი კონკრეტული საქმე. Ჩვენ და თავისუფალი დემოკრატები უახლოეს დღეებში მთელ საქართველოში ვიწყებთ ამორჩეველთა აღწერას, აი იმას არჩევნებს ვაკეთებთ, რომ ეს თუ არ ვაკეთებთ, ვაკეთებთ ამორჩეველთა აღწერის პროცესს. Da, im gândăm să ne facem Mokmedi, კანონმდებლობის დაცვით, მიგვიღია დაფინანსება, ხან ცოტა, ხან საშუალო, ბევრი არასოდეს მიგვიღია, მოქმედი კანონმდებლობის დაცვით. Იქნება ფინანსების მიღებაც და დახარჯვაც. Მიუხედავად იმისა, რას ფიქრო მე მოქმედ კანონზე. Ეს არ არის ჩვენი სტილი და ჩვენი პრაქტიკა და ჩვენი ფილოსოფია, რომ ვინაიდან კანონი არ მომწონს, ამიტომ ის დავარღვიო.
Respublicuri partia, da, ce partenerii, tauzicali democrateri, da, scoie bim, to rezarari, tahurul ierto, ba da, ești o ceaicheta, am sami subiectit, mocmet, canon de blubasta, nu-i crebit, hovel tu spirnatel. Esari, ce ni ierari, macioris, represiul, da, autoritarul regim, tam zolisas. Esari, sori ierari, da, eta de tierari. A baba tu ce mă pasă, șoala, ba sa vața, șoala, ba sa vața, Ritoricul care te-a sălut, tu mă ești. Ritoricul care te-a sălut, tu mă ești. Ritoricul Cam ciurvali, da, canonis fargul. Ikne vezi, da, finanțe vezi, ikne vezi, campanie, ikne vezi, sarce, nu garem. Oile pe unde e canonis fargul. Da, gita, aristoara, puli, gadam, tot e factorul politic, urzola, și asta e cu un interactiv, schit, hop, asuhe, bico, asete, dia, hrvam, telie, psi procenti, ara, da, hrvam, tot cum să termeti procenti, mici, spasuhi, nu, telie, huti procenti. Anu puli, ara, aristoara, ce e nima urebli să zic, politic, urzola, și da, na, hot, vino, gorgamo, ireneps, impuls. Rad să bolot, dacă ceva tarcea ne bistin. Anu ne bisteți lușem de că, dar ați cinemat cu ez gandargule bașic. Madlot, care ați mai șmanat ilo bistus, madlot, rungui, urat mai gem și tobobit. Mă mal paras că am de bariere, etc. Și am șabat stabilul de băcar, gata, zandepotat.